მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. აი ეს ძალიან ძალიან კეთილი, ძალიან პოზიტიური და ბედნიერების მომტანი ორაკული. Მას შეუძლია შესანიშნავად დააპროგრამოს ადამიანები. Ну, карги гагебит, რა თქმა უნდა, карги гагебит, იმიტომ რომ პოზიტიური ინფორმაცია ყველას ფსიამოვნებს, ხო? აი ესეა ზუსტად. Მოდით შევეკითხოთ ორაკულს. А, რა მოგიტანათ თქვენ царцულმა? Რა მოგიტანათ царцულმა? ба შევეკითხოთ. აქ ძალიან კარგი იქნება ოშოძენ ტაროც, რომ მოვიშველიო და მოვალეხლავე. ოშოძენ ტარო, ესე იგი, რა მოგიტანათ თქვენ царцულმა? Da, რა გასწავლათ და როგორ შეცვალა თქვენი ბედის ხაზი. Როგორ შეცვალა თქვენი ბედის ხაზი. Რა მოგიტანათ царцულმა, ба ვნახოთ. Ნახეთ რა მოგიტანათ, რაღაცა პერიოდი. Მოგიტანათ მარტოობა. მარტოობა და ეს მარტოობა თქვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენ დაფიქრებული ყავით, რომ გაგეცნობიერებინათ თუ რა მოხდა თქვენს თავს. ძალიან კარგია. გააცნობიათ გადაფასებების დრო დადგა თქვენს ცხოვრებაში, მოციფულობა, თქვენ უკვე ამ გამოცდილებით ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Lamaz adamians upro meti gonireba martebs, imito ro misi sulis tadzari tu ari lamazi, am sulis tadzars chirdeba gaptkhileba. Ase ro unda iqot gonivulat da chguianat, rom aravin ar shezlos tkveni ai am sulis tadzris gamoqeneba, kargat gamiget rasats vambob. Ak chans nakhet tkveni, ese igi tskhrianis tsifri chans, chotar iqos moshvebuli khart da რაღაცა მინდობილი და ბედზე, ხო? თითქოს საკუთარ თავს აძლევთ უფლებას, რომ იზარმაცოთ. რაღაც სტაგნაციური პერიოდი გაქვთ. აი ეს მოგიტანათ царцულმა. ერთგვარი დაღლა ჩანს, ერთგვარი რაღაცა რელაქსის პერიოდს გადიხართ. მოდი ვნახოთ აბა. ვნახოთ თქვენი აწმყო. რაც გადიხართ, რა გზას გადიხართ აწმყოში. Და შემდეგ გადავიდეთ ორაკულზე. Როგორ შეცვალა თქვენი ხაზი, თქვენი ბედისწერის ხაზი განსაცდელმა. Ნახოთ განსაცდელს როგორ ხედავს თავისი სიძლიერით. Царцულის განსაცდელს როგორ ხედავს თავისი სიძლიერით, შევხედოთ. კი ბატონო. Შეცვალა რადიკალურად. Უნებრივიც არის, შეიცვლებოდა. შეიცვლებოდა ნამდვილად. Აი ესე. Აქაც ჩანს თქვენი დაფიქრება, ნახეთ. ჩვენ ურად კარგად ავჩეხე, მაგრამ იგივე კარტი ამოვიდა. Აქ ჩანს გადაფასებები, რაღაც საკუთარი თავის შეცნობა, რაღაც ბევრი რამის გაცნობიერება და იმ პიროვნების თუ პიროვნებების, ასე ვთქვათ, სკანირებას ახდენთ თქვენს გონებაში, ვინ რა იყო, როგორ მოიქცნენ, რატომ მოიქცნენ, რისთვის, ხო? Აქ ჩანხართ თქვენ როგორც ცუდა სულის ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს, მინდა გითხრათ, ძალიან. Da, თქვენ დაცული ხართ, განსაკუთრებულად დაცული ხართ თქვენ სამყაროს მიერ. Აბა ნახოთ ახლა, შეიცვალა თქვენი კურსი. Сайт. Сайт შეიცვალა თქვენი კურსი, შევხედოთ აბა. Сайт შეიცვალა თქვენი კურსი. ბედისწერის ხაზი. Ბედისწერის ხაზი. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Თქვენ ჩანხართ უკვე გამდიდრებული, აი ამ გამოცდილებით, ნახეთ, მოციფული ადამიანი, რომელიც უკვე
როით ვენ აი დამუშავებული აი ცით აი ამ რაღაცა განსაცდელით რაც მოხდა შეგაჯანჯღარათ აი ამ თქვენმა განსაცდელმა ამის მერე უკვე მოდის დიდი ენერგეტიკა რო თქვენს თავს აძლევთ უფლებას რომ გაიაროთ აი ბეწვის ხიდზედაც კი რას მოგიტანთ ეს ბეწვის ხიდი შევეკითხოთ ბეწვის ხიდზე გავლა ბეწვის ხიდზე ძალიან მეამბოხე ადამიანი ხართ ძალიან თავისუფლების მოყვარე ამას შეხედეთ მეამბოხე თავისუფალი სიტყვის მოყვარე აკეთებთ იმას აი რაც თქვენს თავისუფლებას ჭირდება იცით თქვენს თავის თქვენ თავისუფლებისთვის რაც არის საჭირო თქვენ ვერიტანტ ბორკილებს ვერიტანტ შებოჭებს ვერიტანტ ბრძანებელ ადამიანებს თქვენ ხართ უკვე დაბრძენებული ნახეთ სიბრძნე და ბორკილებ დამსხვრეული ადამიანი ჩანს აი აქ და სხვათაშორის დიპლომატი და ეს შეგძინათ თქვენ ცხოვრებამ ცხოვრება არის ჭადრაკის თამაში მინდა გითხრათ უნდა იცოდეთ სულების თამაში რა დროს როგორ უნდა მოიქცეთ ვის როგორ უნდა დაელაპარაკოთ ეს არის დიპლომატია დიპლომატია ცუდი სულაც არ არის დიპლომატი ადამიანი არის ეშმაკიც ეშმაკი ნუ კაი გაგებით ახლა ეშმაკი ისეთი არ უნდა იყო რომ სხვას მახე დაუდო და სხვის ბედნიერებას სხვის უბედურებაზე შენი ბედნიერება ააგო აი ეს არის ცუდი და უბედურება თორე ადამიანი ცოტა ეშმაკიც უნდა იყოს დიპლომატი ანუ კულტურულად ეშმაკი ანუ დიპლომატი უნდა იყოს აუცილებელია აქ ჩანს თქვენი აქ გამოვიდა კოშკი ნახეთ კოშკი გამოჩნდა ანუ რასაც მოგიტანთ აი ეს ახალი გზა კოშკი ნიშნავს თქვენი სივრცის თქვენი ასტრალური სივრცის გასუფთავებას ნეგატიური ენერგიებისგან თქვენი შვიდი ენერგეტიკული არხი სუფთავდება და ეს რას ნიშნავს იცით რომ თქვენ უფრო მეტი შანსი გეძლევათ რომ იყოთ წარმატებული როგორც პირად საკითხებში ასევე კარიერულად როცა გასუფთავებული ენერგეტიკული არხი უფრო მეტი შემოდის კოსმიური ენერგია თქვენში რაც არის ღვთის მადლი როცა დაბინძურებულია ბიოველი ეს ყველაფერი შეფერხებით მიდის ყველაფერი წარუმატებლობა პირად საკითხებში კარიერულად ჯანმრთელობის პრობლემები კოშკი არის ძალიან კარგი. შეიძლება საშიშად ჩანდეს ცეცხლის ალში გახვეული ადამიანი. მაგრამ ეს არის სივრცე, ეს არის სიტუაცია, ასე ვთქვათ, რომელიც საუკეთესოდ ასუფთავებს თქვენს სივრცეს, სადაც იმყოფებით. ნახოთ ახლა რა მოდის მომავლიდან. მიყვარს უფრო ზენტარო. ძალიან მიყვარს. კარგი რჩევები აქვს. კარგი ინფორმაცია მოდის. დამრიგებლური ინფორმაცია მოდის. ვნახოთ რა მოდის მომავლიდან. შევეკითხოთ ოშო ზენტაროს, რა მოდის მომავლიდან. ეს ერთი და რა მოდის მომავლიდან შევეკითხოთ ორაკულს ერთდროულად რა მოდის მომავლიდან თქვენთვის რა კურს გადიხართ როგორ შეიცვალა თქვენი ბედის ხაზი აი ამ განსაცდელებით თუ რაღაც აი ესეთი სცენარით ნახოთ რა მოდის თქვენთვის ოშო ზენტაროს მიხედვით ჩანს აქ კომპრომისი რაც ადრე ცოტა იყოს გაკლდათ თქვენ კომპრომისი ხო დათმობა იყო ასე თუ არა ეხლა უფრო დათმობი ხდებით იმიტომ რომ დაინახეთ თქვენ აი სწორედ ეს არის დიპლომატია რაზედაც გესაუბრებით ეს არის ზუსტად დიპლომატია უფრო მეტი დათმობა უნდა ისწავლოთ. თუ თქვენ არ დაუთმობთ და ხმალსა მოიღებთ და ებრძვით ხო ყველას, ეს აღარ არის, ეს არის ისულელე. ეს არის მცდარი. აგრესიით ვის მოუგია, რომ თქვენ მოიგოთ.
აგრესიით მოგებული არავინ არ არის. აგრესია ბადებს აგრესიას. როგორც ვიქცევით, იმას ვხებულობთ. როგორც ვაჩვენებთ ჩვენს თავს სამყაროს, იმას გვიბრუნებს. სარკისებური პრინციპით. აქ ჩანს კომპრომისი. Თქვენ ვიღაცას უთმობთ, რაღაცას თმობთ. არიბოღმებით, შურიძიებით, არმშვალებით. Მიმღებლობა ჩანს, წყლის დედოფალი. Ადამიანი, რომელიც ღვთისმადლს ღებულობს, რომელმაც დააფასა ეს ყველაფერი. Აი, სწორედ ეს არის. Ამ განსაცდელებმა თქვენ მიგიყვანათ იმ ჭკუაგონებამდე, რომ თქვენ უკვე აფასებთ ამ ყველაფერს და ხედავთ. Დიპლომატიას, სამყაროსთან ახლოს დადგომას, სიმშვიდეს და ნახეთ ყველაფერს აცნობიერებთ, ამას შეხედეთ. Აცნობიერებთ, რაც მოხდა. Გაცნობიერების პერიოდს გადიხართ თქვენ. Აბა ვნახოთ ახლა რას გეუბნებათ ორაკული. ორაკული უფრო სხვა ინფორმაციას მოგცემს ახლა, იმიტომ რომ ნახეთ, აი რა ხდება. გასუფთავება ხდება თქვენი სივრცის, აქაც გამოჩნდა გასუფთავება, ნახეთ, ცელი. ეს არის მეტაფორული გამოსახულებები და ჩვენ უნდა ამოვიღოთ აქედან შინაარსი. Კოსმიური მადლი მოდის თქვენზე. Აქაც აქ გამოჩნდა ვიღაც ქალბატონი. Რომლის საშუალებითაც თქვენ სამყარო რაღაცას გაწვით, რაღაცას მინიშნებას ამ ქალბატონის ასე ვთქვათ, ნალაპარაკებით თუ საქციელით, მოქცევით თუ რაღაცით გესმით, რაღაცა მინიშნებას გაძლევთ, რომ თქვენ რაღაცა უნდა გაიგოთ. ყოველ შემთხვევაში ეს ქალბატონი არის უფრო ასაკოვანი, შეიძლება რჩევა, დარიგება, შეიძლება დედა იყოს, შეიძლება ბებია იყოს. Ხო, რა შეეხება აი აქ, ესე იგი, ახალი გზა, მომავალი. Რას მოგიტანთ ეს მომავალი? Რას მოგიტანთ ეს მომავალი? აქ ჩანს ესეთი პიროვნება, მომავლიდან მოდის აი ეს. მომავლიდან მოდის აი სიტუაცია, ნახეთ. დაოჯახება. დაოჯახების ინფორმაცია მოვიდა, დაოჯახება და ეს პიროვნება. Ხედავთ ხო? აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ჩემოგარგებო. დაოჯახების თემა წამოიჭრება მომავალში და ვისაც აი გულით გინდათ რომ მოხდეს ეს ამბავი კონკრეტულ პიროვნებაზე, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია როგორც პროგრამა, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში თქვენს მომავალზე. აი ესე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენტარო და ორაკული, ლენორმანის ორაკული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შვენიერი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. შვენიერი. დაალაიქეთ თქვენი თითოული ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtveloba, bednierba, kargat qopna da ghtisparveloba konodet. Momaval shekhvedrat.